მოგესალმებით, როგორ ხართ? საჯარო გაშლა იყო სახელწოდებით რა აშინებს თქვენში თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანს. თმა არ შემიღებავს, ფილტრი მატებს. ის აშინებს ყველაზე მეტად ის ფაქტორი, რომ ანუ შეიძლება ერთ დღესაც ჩვეულებრივად მარტო იყოთ და აი ამ რაღაცნაირ მარტოობაში და მისტიურობაში და მისტიციზმში აგრძნობინოთ, რომ მისგან მიდიხართ სამუდამოდ. ანუ აშინებს თქვენში ის ფაქტორი, რომ შეიძლება ერთ დღესაც მართლა გაიხუროთ კარი და აღარასდროს აღარ დაუბრუნდეთ მას. ეს იმდენად აშინებს, რამდენადაც თქვენ აჩვენებთ თქვენ სიძლიერეს და თითქოს ეს ერთმანეთზე მიყოლებით ამდენი ფიქრი და ამდენი დარდი არის ყველაფრის მოპროვოცირებელი, რომ საბოლოო ჯამში მაინც ვერ ხვდება როგორ განავითაროს თქვენთან კომუნიკაცია. ყველაზე მეტად აშინებს ასევე ის ფაქტორი, რომ მარტო ყოფნის შესაძლებლობა ექნება და თითქოს მარტო ყოფნაში უფრო მეტ აი რაღაცა მდგომარეობას გადააფასებს თქვენთან დაკავშირებით და რაც ყველაზე მთავარი ფაქტორი იქნება მაპროვოცირებელი ენერგია ამ ყველაფრის ისევ და ისევ საკუთარ თავთან დაახლოება არის და ზუსტად მაგიტომ გაიცანით ერთმანეთი, რომ აქამდე სწორი კომუნიკაციით, სწორი განსაზღვრებით მისულიყავით მაგ რაღაც კომუნიკაციამდე და ორივე მხარე მიხვდებით, რომ ერთმანეთის გარეშე უბრალოდ არ გინდათ და ეს ძალიან დიდი ენერგიების და მაპროვოცირებელი ძალის მომტანი იქნება და აშინებს ყველაზე მეტად ის, რომ უბრალოდ მარტო არ დარჩეს, რადგან მას თქვენთან ყოფნის უდიდესი ემოციური ფონი აქვს და თან უნდა რომ ერთად იყოთ, აი ეს ფაქტორი რომ ერთად იყოთ, ძალიან დიდი სიამოვნებით სურს და ამის ყველაფერს გააკეთებს ადამიანი.